ხმა წარმოგიდგენთ მაია ცომაიას საავტორო გადაცემას პაციენტის დრო. სრულიად განსხვავებული ახალი სიტყვა სამედიცინო ფორმატში, მხოლოდ ჩვენთან, ექიმები და იურისტები ერთად. დასვით კითხვა პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხი. ყოველ სამშაბათს 19 საათზე ერთად ვისაუბროთ, როგორ დავიცვათ ჯანმრთელობა და პაციენტის უფლებები. დარეგისტრირდით მრავალ პროფილურ კლინიკას სამგონი მედიში, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. მიიღეთ პროგრამით გათვალისწინებული ყველა მომსახურება ერთ ადგილზე, ასევე მუდმივად 20%-იანი ფასდაკლების ბარათი იმ სერვისებზე, რომელსაც პროგრამა არ ითვალისწინებს. პენსიონერებს, სტუდენტებსა და 6 წლამდე ბავშვებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში აუნაზღაურდებათ კომპიუტერული კვლევების 90%. ჩაიტარეთ კლინიკა სამგორი მედიში, ტუბერკულოზის, აივ ინფექცია შიცის და C ჰეპატიტის, ფარისებრი ჯირკვლის, პროსტატის, საშველოსნოს ყელის კიბოს უფასო სკრინინგი. კლინიკაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დაფინანსების გარდა მოქმედებს GPI-ის, იმედიელის, უნისონის, ალფასა და PSP-ის სადაზღვევო პაკეტი. არ გაუშვათ ხელიდან ეს შესაძლებლობა. დარეგისტრირდი კლინიკა სამგორი მედიში. მისამართი თბილისი, კახეთის გზატკეცილი 23, მეტროს სამგორის ზედა ამოსასვლელი. ტელეფონი 2 78 67 77. მოგესალმებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში გადაცემა პაციენტის დრო. დღეს მე გიორგი გაგუა-საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ბაკალავრი წამყვანი გადაცემას და ვეცდები რომ ეს გადაცემა იყოს საინტერესო და მოგვაწოდოთ საინტერესო ინფორმაცია იმ პრობლემაზე და იმ თემაზე, რომელიც არის ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის ფუნდამენტი. კერძოდ კი ჩვენ ვისაუბრებთ დღეს პირველად ჯანდაცვაზე, როგორც ჯანდაცვის სისტემის ფუნდამენტზე. დღევანდელი გადაცემის სტუმარია სიმონ გაბრიჭიძე-საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ექსპერტი, ექიმი. შეგიძლიათ გადაცემაში დაგვიკავშირდეთ მოგვწეროთან დაგვირეკოთ ნომერზე 20602616. მოგახსენეთ, რომ ჩვენი გადაცემის ხარდამჭერია მრავალპროფილური კლინიკა სამგორი მედი. და სიახლე აქვს სამგორი მედს, დარეგისტრირდით კლინიკა სამგორი მედში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. მიიღეთ პროგრამით გათვალისწინებული მომსახურება ადგილზევე და 20%-იანი ფასდაკლების ბარათი იმ სერვისებზე, რომლებიც პროგრამით არ არის გათვალისწინებული. ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფია, ეკოკარდიოსკოპია და სხვა. კლინიკა სამგორი მედი ასევე ჩართულია ტუბერკულოზის, აივ ინფექციაში შიცისა და C ჰეპატიტის, ფარისებრი ჯირკვლის, პროსტატის, საშველოსნოს ყელისა და სხვა უფასო სკრინინგებში. 165 დადგენილებით მოსარგებლეებს, კერძოდ პენსიონერებს, სტუდენტებს, 6 წლამდე ბავშვებს საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში უნაზღაურდებათ კომპიუტერული კვლევის 90%. მისამართი ქალაქი თბილისი, კახეთის გზატკეცილი 23, მეტრო სადგური სამგორის ზედა ამოსასვლელი. ტელეფონი 2 78 67 77. აქვე სამედიცინო საზოგადოებას მინდა ვაცნობო, რომ 24 იანვარს პატიმრობაში მყოფი 34 წლიანი გამოცდილების მქონე ცნობილი ქუთაისელი მეანგინეკოლოგი ირაკლი მერკველაძე თავისუფალია. სწორედ ამ გადაცემის ავტორი მაია ცომაია გახდათ ის ჟურნალისტი, რომელმაც საფუძვლიანად შეისწავლა ქუთაისელი მეანგინეკოლოგის ირაკლი მერკველაძის მიმართ წარმოებული სისხლის სამართლის საქმის მასალები და მრავალი გადაცემათა ციკლი თუ პუბლიკაცია GMTV-ზე მიუძღვნა ირაკლი მერკველაძის საქმეს. 4 თებერვალს თავად ირაკლი მერკველაძე იქნება გადაცემის სტუმარი. თქვენ გელოდებათ საინტერესო ეთერი. ახლა კი მინდა გადავიდეთ ჩვენ სტუმართან კითხვით და ზოგადად მინდა დავიწყო იმით, რომ აი 1995 წელს, როდესაც დაიწყო პირველად ჯანდაცვის რეფორმა ეს
თქვენ გახსოვთ ალბათ 3% პლუს 1% სისტემით, აი იქიდან დღემდე აი მე მაინტერესებს აი პირველადი ჯანდაცვა ზოგადად რა არის და რამდენად მნიშვნელოვანია ჯანდაცვის პირველადი ჯანდაცვის ინსტიტუციის გაძლიერება ჩვენი ქვეყნისთვის. აი ამ 1995-დან დღემდე აი 2013 წელს იყო ბოლო რეფორმა საყოველთაო ჯანდაცვის, ხომ აი რა შეიცვალა ამ სისტემის ფარგლებში და საერთოდ როგორია დღევანდელი ეს პირველი ჯანდაცვის სისტემა ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები რადიო მსმენელს. ანუ პირველადი ჯანდაცვა ახლა თქვენც ახსენეთ და ახალ ვიტყვი იმას, რომ არის სწორედ სისტემის საფუძველი, შესაბამისად სისტემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ და მის წარმატებულობაზე თუ წარმატებლობაზე იმ შემთხვევაში, თუ პირველადი ჯანდაცვა სათანადოდ არის წარმოდგენილი ამ სისტემაში და ასრულებს იმ თავის ფუნქციას, რასაც ასრულებს ის მსოფლიოს მრავალ წარმატებულ ქვეყანაში. საქართველოს პირველადი ჯანდაცვის სისტემის განვითარებასაც შეეხება, ძირითადი რეფორმები 98 წლიდან დაიწყო. პირველადი ჯანდაცვაში სახელმწიფოს ჰქონდა და დღესაც აქვს აღებული ვალდებულებები ამ მიმართულებით. მანამდე იყო ის ალმა-ათის ცნობილი დეკლარაცია, რომელიც სწორედ სახელმწიფოებს ავალდებულებდა, ასე რომ ვთქვათ, რომ სწორედ ამ მიმართულებით ემუშავათ უფრო მეტი, იმიტომ რომ ყველას მიუწვდებოდეს ხელი, ყველა ადამიანს მიუხედავად იმისა, როგორია მათი შემოსავალი, როგორია მათი ეკონომიკური თუ სოციალური მდგომარეობა, ყველას თანაბრად მიუწვდებოდეს და ეფექტურ ჯანდაცვის სისტემაზე და სწორედ ეს გამოსავალი არის ამის სწორედ პირველადი ჯანდაცვა, ძლიერი პირველადი ჯანდაცვა. 90-იან წლებიდან მოყოლებული, როგორც გითხარით, მეორე ნახევრიდან დაიწყო, მაგრამ ძირითადი რეფორმები მაინც პირველად ჯანდაცვაში განხორციელდა 2000 წლიდან, როდესაც ყველა მსხვილი საერთაშორისო დონორი, ეს იქნებოდა მსოფლიო ბანკი, DFID, ევროკავშირი თუ ასე შემდეგ, სწორედ ამ მიმართულებით თუ ჯანდაცვას აფინანსებდა, ძირითადად აფინანსებდა სწორედ პირველად ჯანდაცვას, აფინანსებდა ოჯახის ექიმის ინსტიტუტის ჩამოყალიბებას, სათანადო ინფრასტრუქტურის შექმნას და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი თანხები დაიხარჯა იმ პერიოდში. ასევე გადამზადებას, ოჯახის ექიმებისა და ექთნების გადამზადებას, არსებობდა სპეციალური ციკლი ამასთან დაკავშირებით. და ეს გაგრძელდა დაახლოებით 2006-7 წლამდე, როდესაც ქვეყანაში დაიწყო ეგრეთ წოდებული ნეოლიბერალური რეფორმები და იმ პერიოდში ფაქტიურად ყველა ის ინიციატივა, რაც მანამდე არსებობდა პირველად ჯანდაცვასთან მიმართულებით, ფაქტიურად შეწყდა, გაჩერდა. ანუ ძირითადი პრინციპი მაშინ იყო ის, რომ ბაზარი დაარეგულირებს ყველაფერს და ამიტომ არ გვინდა სახელმწიფოს ასე აქტიური ჩარევა ამ მიმართულებით. თუ პაციენტი გადაწყვეტს, რომ მისთვის პირველადი ჯანდაცვა არის მნიშვნელოვანი, ის თვითონ განსაზღვრავს ამას და თვითონ წავა და მიაკითხავს ოჯახის ექიმს, რასაც ახალ არაფერს არ ვიტყვი ამაზე, ეს არაა ჩემი სუბიექტური აზრი, ამას ადასტურებს ეს საერთაშორისო გამოცდილება იყო არასწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ პირველადი ჯანდაცვა ჯერ ერთი არ არის მოსახლეობაში პოპულარული იმის გამო, რომ თვითონ პირველადი ჯანდაცვის სისტემა საქართველოს არასოდეს არ ჰქონია ესეთი ძლიერი, რომ ის მიმზიდველი ყოფილიყო ადამიანში და როგორ უნდა იყოს მიმზიდველი და ბაზარმა როგორ უნდა დაარეგულოს პირველადი ჯანდაცვა, როდესაც საერთოდ არ აქვს ამაზე მოთხოვნა, არასოდეს არ ქონია, არასოდეს არ ყოფილიყო ესეთი ძლიერი ოჯახის ექიმები, შესაბამისად სიმონ, აი პირველადი ჯანდაცვის ელემენტებზე რო ვთქვათ რამდენიმე სიტყვით, იგივე აი ესეთი მნიშვნელოვანი მედიკამენტები ვთქვათ, რაც დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობას ვთქვათ, პირველადი ჯანდაცვის ელემენტების ასე ვთქვათ ძირითადი არა, პირველადი ჯანდაცვა ახლა მედიკამენტებზე, ანუ სხვა მიმართულებით ვითარდება და ანუ მაგამდეც მივარ, ანუ თავად მიმართულება სწორედ არის ის, რომ ეს იყოს სისტემა იყოს პროაქტიული, ანუ სისტემა არ უნდა ელოდებოდეს და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ადამიანის, ასე ვთქვათ, დაავადებაზე დამოკიდებული სისტემა. ანუ დღეს სულ სხვა მიმართულება, სულ სხვა ხედვაა ამ მიმართულებით, ხედვა არსებობს ის, რომ ეს უნდა იყოს პროაქტიული. ოჯახის ექიმი და არა მარტო ოჯახის ექიმი, ეს წარმოადგენია, რომ ეს ოჯახის ექიმია მხოლოდ პირველადი ჯანდაცვა. ეს არის მომცველობა, რაც აქვს ოჯახის ექიმს. ეს ოჯახის ექიმი, ექთანი,
არსებობს ეგრეთ წოდებული, რომელიც ფართოდ ინერგება ეხლა სოფლიოში, ესაა ბიოფსიქოსოციალური მოდელი. ანუ დღევანდელ დროს უკვე საყოველთაოდ არის აღიარებული ის, რომ ადამიანის ჯანმრთელობას არ განსაზღვრავს ის, თუ როგორია ჯანდაცვის სისტემა. პირიქით, ძალიან მცირე პროცენტში განსაზღვრავს ეს. ძალიან მნიშვნელოვანია ის სოციალური ფაქტორები, ქცევითი ფაქტორები, ფსიქოლოგია და გარემო და ასე შემდეგ. ამიტომ ამ მიმართულებით ხდება ძირითადად აქცენტის გაკეთება და ის გუნდი პირველადი ჯანდაცვის გუნდში მოიაზრება არა მხოლოდ მაგალითად ოჯახის ექიმი, არამედ მოიაზრება არა მხოლოდ კურნალობა, რასაც განაგვეს, არამედ ფსიქოლოგი ვთქვათ როგორც. არამედ ადრეული გამოვლენაზე ზრუნვა, ასე ეგრეთ წოდებული ყოვლის მომცველი, სადაც პაციენტი არის ცენტრი, პაციენტი კი არა ადამიანი, აი ადამიანზე მორგებული სისტემის დაფუძნება, რომელიც პროაქტიულად მუშაობს. ანუ ის კი არ ელოდება, როდის გახდები შენ ავად და მიაკითხა ოჯახის ექიმს, არამედ ის თვითონ მოდის შენთან, თვითონ სწავლობს მაგალითად შენ გენეალოგიას, შენი ცხოვრების პირობებს, სტრესი ხო არა გაქვს, სოციალური პრობლემები ხო არა გაქვს, რომელიც ძვთა განმავლობაში იწვევენ იმ დაავადების განვითარებას და ამასთან დაკავშირებით შესაბამის ღონისძიებებს ატარებს. აი ეს არის პირველადი ჯანდაცვის სისტემა, სამიმართულებითაც მიდიც მსოფლიო დღევანდელ დღეს. და ყოველ შემთხვევაში აი პრევენციისა და პროფილაქტიკის. რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი აქცენტი სწორედ ისაა, რომ აი კიდევ ვსაუბრობდი ამაზე უბრალოდ ვეღარ დავასრულე, რომ ეს წამოვიდა იქედან, რომ ჯანდაცვის სისტემა ახლა ჯანდაცვის ხარჯები ყოველწლიურად იზრდება. ძალიან მაღალია ჯანდაცვაზე დანახარჯები სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაზე, ეს განვითარებული იქნება, განვითარებადი იქნება. მუდმივად აქვს ეს პრობლემა. ჯანდაცვის ბიუჯეტი არის მწირი და ხარჯები იზრდება. აღარ და უნდა ვქნათ. გამოსავალი არის ის, რომ ადამიანი ხარჯი ჯანმრთელი აღარ დაჭიდეს მე. ანუ დაავადების აღკვეთა მოხდეს ძოულად მოხდეს, თუმცა აი ეხლა საუბრობდი იმაზე, ვეღარ დავასრულე, რომ თუმცა იმ მიმართულებით წავიდა შემდეგ, როდესაც ეს საბაზო ელემენტები შემოვიდა, მე როდესაც საუბრობ, ისიც არ უნდა გამიგოთ, რომ მე წინააღმდეგობად მაგალითად კერძო სისტემა იყოს წარმოდგენილი ჯანდაცვა. რა თქმა უნდა, კერძო სისტემას თავის როლი აკისრია, სახელმწიფოს თავის როლი აკისრია, ყველამ უნდა შეასრულოს თავისი როლი ამ სისტემაში, მაგრამ კომერციალიზაციის ის დონე, რაც საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში მოხდა, მსგავსი ანალოგი სოფლიოში არ არსებობს. ამაც მნიშვნელოვანწილად გამოიწვია ამ პირველადი ჯანდაცვის შესუსტება. იმიტომ რომ სისტემას უკვე ეს აღარ აინტერესებს, კერძო კომერციულ სისტემას ნაკლებად აინტერესებს ოჯახის ექიმი იყოს ძლიერი. პირიქით, რაც უფრო მეტად შეასრულებს ოჯახის ექიმი თავის ფუნქციას და რაც მეტ პაციენტს გაუშვებს ამ კომერციულ დაწესებულებებში, ამ კლინიკებში და ჰოსპიტალებში, მათი შემოსავალი მეტი იქნება, რაც მეტი ქრონიკული იქნება. ანუ სისტემას ახლა ისეთი სისტემა შეიქმნა, რომელსაც აწყობს, რომ ავანტყოფი აც მოუჩეს და აც გადაიწყვეტოს. არამედ დიდი ხანი იტრიალოს ამ სისტემაში და რაც შეიძლება მეტი მოგება დატოვოს ამ კომერციულ დაწესებულებებს. მეორე კითხვას დაგისვამთ, აი რა გამოსილება აქვს ჩვენ ქვეყანას ამაზე შევეხეთ, აი პირველადი ჯანდაცვის კუთხით რა გამოსილება აქვს და საერთოდ შეიძლება ვთქვათ თუ არა რომ ჩვენ გვაქვს პირველადი ჯანდაცვა და თუ არ გვაქვს რა უშლის ხელს ამას პირველადი ჯანდაცვის განვითარებას და თუ არის პოლიტიკური ნება ქვეყანაში იმისა რომ ქვეყანას კონდეს ძლიერი პირველადი ჯანდაცვა რაც შემდეგ იქნება როგორც თქვენ აღნიშნეთ ეკონომიკური დანახარჯის შემცირების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა და რა თქმა უნდა ვთქვათ თუ შევხედავთ ვთქვათ გერმანიის გამოსილებასაც იგივე ვთქვათ ისეთი დაავადებები როგორც არის სიმსივნე და გულსაფრთხო სისტემის პათოლოგიების შესაბამისად პრევენციული ღონისძიებების განვითარების ხარჯზე ნაკლებია აი ეს თუ შეგვიძლია ამაზე რომ ვთქვათ კი რა თქმა უნდა ანუ ამ მიმართულებით პოლიტიკური ნება სამწუხაროდ ახლა ჩვენ მოგეხსენებათ პროექტს ახორციელებთ ამ პირველად ჯანდაცვასთან დაკავშირებით და ეს პროექტი სწორედ მაგის გამო დავიწყეთ რომ იმ პრობლემებზე რომელზედაც მე ვსაუბრობ ფაქტიურად ყველასთვის ცნობილი ახლა მე ახალს არაბი ყოველ შემთხვევაში დარგის სპეციალისტი და მოსახლეობა უფრო ნაკლებად იყო ზოგადად ჩახედული ამ პრობლემაში მაგრამ ნუ სპეციალისტები ჯანდაცვის სპეციალისტები შვენელად ხედავენ ამას და ყველასთვის ცნობილი იყო მაგრამ მიდიოდა წლები და ამ სისტემაში არაფერი არ იცვლებოდა და სწორედ ამეთის გამო დავიწყეთ და ჩვენ ეს პროექტი რომ გარკვეულწილად ბიძგი მიგვეცა რომ სასიკეთო ცვლილებები განხორციელებული იყო სისტემაში რომელიც მოახდენდა ამ პირველადი ჯანდაცვის უფრო მეტ გაძლიერებას
და რაც ჩვენ ჩავატარეთ ამ პროექტის პარალელში თქვენ რადიოშიდაც ვისაუბრეთ რამოდენიმე თვის წინ ამ ჩვენ კვლევის შედეგებზე და იმას ახლა ყველაფერს აღარ გავემეორებ, მაგრამ მეც აღნიშნავ, რომ თავადი პრობლემა რა ჩვენ დავინახეთ, მაშინ იყო პოლიტიკური ნების სისუსტე. ანუ ერთხარესა ეს კერძო კომერციული სისტემა, რომელსაც აქვს თავისი ინტერესები, თავის მიზნები და ინტერესები, რაც შეიძლება მეტი პაციენტი ყავდეს, რომელიც იქნება ავად, რომელსაც დაჭირდება მკურნალობა, იმიტომ ეს მათთვის შემოსავალია და მეორე მხარეს არის კიდევ სახელმწიფო, რომელიც ფაქტიურად ვერ არის საპირწონე იმ ძლიერი კომერციული სისტემისა, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს და შესაბამისად ყველა ფაქტ შორის მაღალი თანამდებობის, სახელმწიფო მაღალი თანამდებობის პირების აღნიშნავდნენ, რომ ძირითადად პრობლემა სწორედ ესაა პოლიტიკური ნების სისუსტე, რაც ხეს უშლის ამ პირველად ჯანდაცვის სფეროში ეფექტური რეფორმების განხორციელებას, მის პრიორიტეტი როლობის გაზრდას. თუმცა ჩვენ გარკვეულწილად ეს მათ შორის თქვენ რადიოშიც განხორციელების გადაცემები და სხვა ასე კომუნიკაციის არხების საშუალებით გარკვეული ადვოკატირების კამპანია გავწიეთ და გარკვეული ცვლილებებიც მოხდა ამ პერიოდში ჯანდაცვის სამინისტროში და ბოლო პერიოდში გარკვეული ძვრები ამ მიმართულებით შეინიშნება. ყოველ შემთხვევაში ის სიტუაცია აღარაა, რაც მაგალითად ზუსტად 1 წლის წინ იყო ამ სისტემაში. კერძოდ მოგეხსენებათ გასულ თვეში ძადათ ეს არის ალბათ ჯანმრთელობის მინისტრის პირველი მოადგილის ქალბატონ თემა გამუნიეს დამსახურება, რომელმაც წარმოადგინა გეგმა პირველადი ჯანდაცვის განვითარების გარკვეული ძვრები, გარკვეული რეკომენდაციები, რაც ჩვენ მქონდა ამ კვლევაში ეს ასახული ამ გეგმაში. მეორეა ახლა ეს გეგმა რამდენად წარმატებით განხორციელდება, თუმცა უკვე რომ მზაობა არსებობს ამასთან დაკავშირებით, ეს უკვე მისასალმებელია. ძირითადი პრობლემა, ძირითადი გამოწვევა, რომელსაც ალბათ მოგვიწევს ჩვენ და ზოგადად სახელმწიფო შეჭიდება, ეს არის იგივე რასაც ვსაუბრობთ, ეს არის ვერტიკალური მონოპოლიები, რომელიც აერთიანებენ ფაქტიურად როგორც პროვაიდერს ქსელს, ასევე აერთიანებს ფარმაცევტულ ბიზნესს, სადაზღვევო ბიზნესს და ძალიან დიდი არის მათი ინტერესი ამ მიმართულებით, რომ მაგალითად პირველად ჯანდაცვა არ იყოს ისეთი და შეასრულოს ის ფუნქცია, რაც ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალურ ქვეყნებში პირველად ჯანდაცვა ასრულებს. ამიტომ ამ მიმართულებით სახელმწიფოს გააქტიურება, სახელმწიფოს აქვს ძალიან დიდი გამოწვევა და მე შევთავაზეთ მაგალითად სახელმწიფოს წარმომადგენლებს, რომ შევქმნათ ერთიანი პლატფორმა, სადაც ყველა როგორც აკადემიური წრეების წარმომადგენლები, ასევე პრაქტიკოსი ექიმები, ასევე თვითი ჩართული იქნებიან სამინისტროზე, რაც თავადია ჩართულები უნდა იყვნენ, ასევე ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, იმიტომ ჩვენ მსოფლიო გამოცდილებას ამას აჩვენებს და ჩვენმა კვლევამაც ამას ეს კარგად აჩვენა, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტი დაინტერესებული არის, რომ ყავდეს ძლიერი ოჯახის ექიმი, ძლიერი პირველადი ჯანდაცვის სისტემა, ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ზოგადი პოლიტიკა არ იყოს ამისთვის ხელშემწყობი, იმ რაიონში თუ იმ ქალაქში უფრო უკეთესი მდგომარეობა არსებობს და თუ სოფელი იქნება ეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ კვლევაშიდაც აგვაქვს დაფიქსირებული, რომ ყველა დაინტერესებული მხარე მონაწილეობდეს ამ პროცესში, რომ უკეთესი შედეგი მივიღოთ. და თუ ისე არ მოხდეს, რა თქმა უნდა, გარდა პოლიტიკური ნების ალბათ ხელისშემშლელი ფაქტორი იქნება ისიც, რომ რეალურად ის ოჯახის ექიმები, რომლებიც დღესდღეობით არიან, რეალურად არიან, თქვათ, იგივე ყოფილი თერაპევტები ან მიმართულების ექიმები, რომლებიც რაღაც ისეთი გადამზადების შედეგად ეს არ ყოფილა ისეთი ფესვიანი, ასე ვთქვათ, რეფორმა, რომ ვთქვათ, აი რეალური ოჯახის ექიმი თუ შეიძლება ასე ვუწოდოთ, რომ ასეთი ნამდვილად სწორი ბრძანდებით და სწორედ მაგის გამო დავიწყე ახლა ისტორიული კონტექსტი ამ მიზნითაც მიმოვიხილე, რომ სწორედ იმ პერიოდის შემდეგ ფაქტიურად ამ მიმართულებით არაფერი აღარ გაკეთებულა და იყო რაღაც სახელმწიფომ ჩაატარა გარკვეული ტრეინინგები ბოლო პერიოდში, მაგალითად იგივე ტუბერკულოზთან დაკავშირებით, თუმცა ზოგადად ამ ექიმების უწყვეტი სამედიცინო განათლებას ფაქტურად არანაირი ყურადღება აღარ ექცევა. აი ჩვენ როდესაც კვლევა ჩავატარეთ, ძალიან ბევრი ოჯახის ექიმი გვეხვეწებოდა აქეთ, რომ იქნება როგორმე სახელმწიფო, ჩვენ არ აგვაქვს არანაირი საშუალება, მართლაც არ აქვს ახლა იმის შემოსავლები, რომ ვნახოთ რაც აქვს, მართლაც სასაცილოა. და ჩვენ ის ტონეთი მაგალითად შეუძლებელი უხდის, თქვა თითო ექიმს, რომ
აი ამ უწყოდ განათლების. კი, რა თქმა უნდა, ბევრ ქვეყანაში, ყველა წარმატებულ ქვეყანაში ამ მიმართულებით არსებობს სპეციალური პროგრამები, რითაც სახელმწიფო ეხმარება ოჯახის ექიმებს და აძლევს მათ мотивაციას, რომ ჩართულები იყვნენ აქტიურად ამ უწყოთი სამედიცინო განათლების სისტემაში. იმიტომ ამ мотивაციის გარეშე ხო ძალიან ძნელია რომ მაგალითად ჩვენ ვისაუბრეთ ახლა აცეთ ან უნდა მოდელები შევთავაზოთ ახლა სახელმწიფო ზაცა უნდა მოდელები მოვიფიქროთ და ვთქვათ ვისაუბროთ იგივე იმაზე ამ მონოპოლიებზე და ამ პრობლემაზე თუ ოჯახის ექიმი არ იქნა ძლიერი არ იქნა კვალიფიციური თუ მას დობა დაუბრუნდა იმან მოსახლეობისგან თუ ანაზღაურება არ ქონდა ხო ეს ყველაფერი ერთმანეთთან ანუ კომპლექსურად უნდა მოხდეს და ერთიანობაში ჰარმონიზებულად უნდა მოხდეს ამ პრობლემების გადაწყვეტა რომ ანუ იგივე ანაზღაურება უნდა იყოს მის პროფესიულ განვითარებასთან მიმული, რაც მას მიცემს мотивაციას, რომ ამ მიმართულებით უფრო მეტი გააკეთოს, უფრო კვალიფიციური იყოს ის, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ტენდენცია იკვეთება. ოჯახის ექიმების ძალიან დიდი ნაწილი ახლა არის, ვინც პრაქტიკულად მუშაობს დღევანდელ დღეს არის უკვე საკმაოდ ასაკში შესული ადამიანები და ბევრმა ისიც კი გვითხრა, რომ მე მაგალითად ჩემს ახლობელ შვილი იქნება თვით უმეტეს თუ ნათესავი თუ მეგობარი არ ურჩევ, რომ ამ მიმართულებით იმუშაოს. იმიტომ ეს არის ძალიან დაუფასებელი, ხშირ შემთხვევაში გვიწევს რაღაც კაპიკებზე მუშაობა, ასე რომ ვთქვათ, და არანაირი პირობა იმისა, რომ მაგალითად პროფესიულად გავითარდეთ, არ აქვს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობაა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ჩართულებას, სახელმწიფოს აქტიურ მონაწილეობას. თუ სახელმწიფომ ამ მიმართულებით არ ჩადო რესურსები, ძალიან ძნელი იქნება, რომ იგივე ნდობა დაბრუნდეს ამ პირველ ჯანდაცვის ექიმებმა თავის ფუნქცია შეასრულონ. აი კიდე ერთ კითხვას დაგისვამთ, აი როგორი არის საერთაშორისო გამოცდილება ამ მიმართულებით და აი ამ გამოცდილების შეგვიძლია თუ რა პირდაპირ გადმოტანა და დანერგვა, თუ ამას სჭირდება ვთქვათ მორგება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე, რეალობაზე და ასე შემდეგ ვთქვათ. კი ბატონო, მორგება აუცილებლად სჭირდება, ზოგადად მე წინააღმდეგი ვარ ყოველთვის, რომ რაღაცა copy paste სადღაც ავიღოთ და აგამებდე, ასე არ მუშაობს ყოველთვის. ადგილობრივი კონტექსტი აუცილებლად თვალისწინებული უნდა იყოს, თუმცა არსებობს ისეთი საინტერესო სქემები, საინტერესო ინიციატივები, რომლის მორგება მაგალითად შეიძლება ჩვენ სისტემაზე და გარკვეულწილად ის პრობლემები, რომელზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, შეიძლება მათი შემსუბუქება მოხდეს. ეხლა სწორედ წინა კვირაში ამაზე გქონდა ჩვენ საუბარი, ერთ-ერთი პრეზენტაცია, ჩემი პრეზენტაციის გარკვეული ნაწილი სწორედ ამ საუკეთესო პრაქტიკის მაგალითების შესწავლას დაეთმო, შევისწავლეთ სხვადასხვა ქვეყანაში არსებული საუკეთესო პრაქტიკის მაგალითები და ძირითადად ეს იყო 4 მიმართულებად გაყოფილი. პირველი ეს იყო ახალი მენტალური ცვლილება, ანუ მენტალური ცვლილებება გულისხმობს იმას, რომ რაზედაც ჩვენ გარკვეულწილად ვისაუბრეთ, ანუ ეს უნდა მოხდეს ბიოსამედიცინო მოდელიდან ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე გადასვლა. ანუ უნდა იყოს ზუსტად რაც განსაზღვროს ადამიანის ჯანმრთელობას, ეს ფაქტორები უნდა იყოს კარგად გაანალიზებული, უკეთესად შესწავლილი და ინტეგრირებული ამ პირველადი ჯანდაცვის სისტემაში. აი ჩვენ იმაზე რომ ახლა ძალიან ყველა ხშირად საუბრობ და მეც ხშირად ვამბობ, მაგრამ ეს არის არასწორი. არ უნდა ვთქვა ჩვენ და ეს არასწორი ტერმინი ჯანდაცვის სამინისტრო. ანუ ჩვენ მენტალურად უნდა შევიცვალოთ ჯანდაცვის სამინისტრო კი არ უნდა ვიძახოთ, ეს აი ჯანმრთელობის სამინისტრო, ანუ ჯანმრთელობა არის თავარი, აქედან უნდა გამოვიდეთ და ჯანდაცვის სამინისტრო უბრალოდ ჯანდაცვა უბრალოდ ერთ-ერთი საშუალებაა იმისათვის, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი. ანუ ეს მენტალური ცვლილებები უნდა მოხდეს, ფაქტობრივად რევოლუცია უნდა მოხდეს ამ ჩვენ ასე ვთქვათ აზროვნებაში, რომ ამას მივხვდეთ, რომ მივხვდეთ იმას, რომ ეს უნდა იყოს სწორედ ამაზე ორიენტირებული, პროაქტიული სისტემა, ორიენტირებული ჯანმრთელობაზე და არა დაავადებაზე. ის უნდა მივიდეს ადამიანთან ეს სისტემა და არა ელოდოს, როდის გახდება ადამიანი ავად და მიმართავს მაგალითად თავის ექიმს. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ამასთან მიმართებაში არის ასევე ის, რომ ხელმისაწვდომი იყოს. აი ჩვენ კვლევაშიდაც არის ამაზე აღნიშნული და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია არის, რომ პირველადი ჯანდაცვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი, რაც შეიძლება ახლოს უნდა იყოს. ეხლა როდესაც სამინისტრო მოგიხსენებათ გარკვეულწილად ეს რეფორმის ერთ-ერთი ასპექტია, რომ მხოლოდ ის დაწესებულებები, რომელსაც ეყოლება 13,000 ან უფრო მეტი ბენეფიციარი, ნუ გარკვეული გამონაკლისები იქნება, მაგრამ ძირითადად სწორედ ასეთი
ესეთი სამედიცინო დაწესებულებები მიაწვდიან პირველი ჯანდაცვის მოსახლეობას დიდ ქალაქებში. თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში. რაც ერთი მხრივ ემსახურება, რომ მაგალითად ხარისხი გაიზარდოს, მაგრამ აქ ბევრი საკითხია კიდევ დასაფიქრებელი, იგივე მაგალითად ხელმისაწვდომობის საკითხზე. ახლა მე მოვიყვანო მაგალითად წინა შეხვედრაზე მაგალითი, როდესაც იგივე დიდუბის რაიონში მაგალითად ორი მსხვილი პირველადი ჯანდაცვის მიმწოდებელი დაწესებულებას ერთმანეთის გვერდით აქვს ეს პირველადი ჯანდაცვის ცენტრები, პოლიკლინიკები გახსნილი. მაშინ როცა შეიძლება ამ რაიონის მეორე ბოლოში საერთოდ არ იყოს. ანუ ამ ხრივ შეიძლება პრობლემები შეიქმნეს, ასევე რიგების საკითხიცაა გასათვალისწინებელი განსაკუთრებით ქალაქებში და შეიძლება ამან გამოიწვიოს მე მაგალითად როდესაც კვლევას ვატარებდი რამოდენიმე არ მინდა ახლა 10 თავ დავამსახველო ეს კლინიკები, მაგრამ პირველად ჯანდაცვის ამბულატორიებში თუ პოლიკლინიკებში ისეთი სიტუაცია იყო მისაღებში, რომ მე მაგალითად თუ ძალიან ცუდად არ ავარ და რაღაც ისეთი პრობლემა არ მაქვს, ნამდვილად ძალიან გამეჭირდებოდა იმ რიგში დადგომა რა, იმ ჩახუთული urgentული თანაც არანაირი ხო ჩვენი ისინი არანაირი სტანდარტის ესეც საბაზრო მექანიზმის და ბაზის წამყვანი როლის ერთ-ერთი დამსახურებაა, რომ არანაირი სტანდარტები ამ სამედიცინო დაწესებულებების შენებლობაში არაა დაცული. იმიტომ მაგალითად ამ კომპანიებმა დაზოგონ თანხები არ ითვალისწინებენ სანიტარო ჰიგიენური ნორმები, სათანადო ვენტილაცია, ისეთ სიტუაციაა, რომ ნოზოკომიური დაავადებებს მაგალითად ძალიან სერიოზული პრობლემაა, ცოტა სხვა მიმართულებით გადავდივართ, მაგრამ პირველ ჯანდაცვასაც ეხება და ზოგადად ჩვენ ჯანმრთელობას ეხება, ხო? იმიტომ რომ იმ სამედიცინო დაწესებულებაში არანაირი სტანდარტი არაა დაცული, რომ მაგალითად ეს ნოზოკომიური ინფექციების განვითარება არ მოხდეს. რომელიც ძალიან ისეთი ვერაგი ინფექციაა. ანუ ეს კი ბატონო, კი შეიძლება ჩვენიერი ოპერაცია გააკეთოს, მართლაც პროფესიონალი ქირურგი იყოს და შეიძლება ამის გართულების გამო პაციენტი დაიღუპოს ან მისი მდგომარეობა გართულდეს და ყველაფერი წყალში ჩაიყაროს. დაკავშირებული ანტიბიოტიკურ რეზისტენტობასთან და ბევრი სხვა პრობლემასთან, მაგრამ აი სწორედ ახლა პირველ ჯანდაცვას თუ განვავალთ, აი ინფოიებში ისეთი სიტუაცია, არანაირი ვენტილაცია, არანაირი ამდენი პაციენტი ერთად ამოყრილი და ეს პრობლემა შეიძლება კიდევ უფრო დამძიმდეს მას შემდეგ, რაც გამოაკლდება თქვა ეს სამედიცინო დაწესებულებები. მე ზოგადად მიმაჩნია, რომ თავარი ამოსავალი მაინც ხარისხი უნდა იყოს, ჯერ უკეთესი იქნებოდა, რომ თქვა ის შეგვესწავლა ეს დაწესებულება შეიძლება არ აყავს თქვა 13000 და ყავს 5000, მაგრამ აწვდის ხარისხიან მომსახურებას, ხო? არ აქვს მაგალითად ის ინტერესი, რომ მაგალითად პაციენტი რეფერალი გააკეთოს უფრო მაღალ დონეზე. ხარისხის გაზომვა ხარისხის გაზომვა, არაფერი ხარისხის გაზომვა არ ხდება, ეს ცალკე პრობლემა, ესეც გვაქვს ჩვენს რეკომენდაციებში, რომ ზუსტად ეს ხარისხის ინდიკატორები პირველ რიგში სწორედ ამაზე უნდა მოხდეს აქცენტი, რომელიც უნდა მიყვეს სწორედ ამ ანაზღაურების მექანიზმები და ხარისხი უნდა იყოს ერთმანეთთან მჭიდროდ კავშირში და სწორედ ეს არის ძირითადი პრობლემა, მით უმეტეს ჯანდაცვა ისეთი სფეროა, იმიტომ არის ეს მნიშვნელოვანი სახელმწიფოს ეფექტური ჩარევა, რომ ამ დროს ასეულს ინფორმაციის ძალიან მაღალი ასიმეტრია. ამიტომ პაციენტს უჭირს ხშირ შემთხვევაში ეს ხარისხის განსაზღვრა, მე რომ მეცნიერებს ახლა როდესაც ცუდად ავარ და მივდივარ და რაღაც ექიმი მეუნება, რომ შენ ეს მკურნალობის კურსი უნდა დაგინიშნო და ეს ეღირება ამდენი, ახლა ჩემთვის შეუძლებელია, მე თუ ახლა სამედიცინო განათლება არ მაქვს და ექიმი არა ვარ, როგორ უნდა გამსაზღვრო? ამდენად ხარისხიანი ეს მომსახურება, ამდენად შესაბამისობაში იმ ფასთან, რაც მე უნდა გადავიხადო, თუ მაგალითად უკეთესი ალტერნატივა შემეძლო, რომ უკეთესი ალტერნატივის თუ შემეძლო მიმართა. ამიტომ ამ მიმართულებით სახელმწიფო თუ ჩაერია ეფექტურად, ხო? ისე ძალიან მარტო ბაზარზე და მარტო ამ კერძო კომერციული დაწესებულების, რომელსაც არ აქვს ამ მიმართულებით ინტერესი, იმიტომ არ აძლევს ეს ბაზარი არის ინფორმაცია, სარგებლობენ ამ მაღალი ინფორმაციის ასიმეტრიები, მათ აქვს ინფორმაცია და პაციენტ მეორე მხარის პაციენტს არ აქვს და შესაბამისად არიან უფრო სწორად დაგეწოდებული ჯანდაცვის ეკონომიკაში მიღებული ეს ტერმინი არასრულყოფილი აგენტები. ანუ ისინი ძირითადად გამოდიან თავიანთი ინტერესებიდან და ნაკლებად ითვალისწინებენ პაციენტების ინტერესებს. საბოლოოდ ეს ყველაფერი სწორედ აისახება ვერის ჩვენ გაუღარესებულ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, გაზრდილ ხარჯებზე და მთლიანად ჩვენს კეთილდღეობაზე, ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე, იმიტომ რომ თუ
ჯობია მაგალითად რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი და ის იყოს პროდუქტიული, გაცილებით უფრო მაღალი ადვილად შეიძლება ეკონომიკური დოლათის მიღწევა და ეკონომიკური სტის მიღწევა, ვიდრე მაგალითად ფული წავიდეს იმართულებით, რომ ამ ავადმყოფ ადამიანებს უნგონა ჯანმრთელობა შეიძლება რაღაცა ერთი ნაწილი გამდიდდეს, მაგრამ მთლიანად ეს ქვეყნისთვის და ქვეყნის განვითარებისთვის არ არის სწორი მიმართულება. შეიძლება ვთქვათ, აი როგორი არის იდეალური პირველადი ჯანდაცვის მოდელი და ესე ბჭყალებში იდეალური პირველადი ჯანდაცვის მოდელი, ვთქვათ, რომელი ქვეყნებს ესე იგი ანუ ეხლა როდესაც ჩვენ შევისწავლით რამოდენიმე ქვეყანა იყო გამორჩეული, ამ მხრივ ერთ-ერთი იყო ნიდერლანდები, დიდი ბრიტანეთი, ინგლისი, ასევე საშუალო შემოსავლების ქვეყნებიდან ჩილეს მაგალითი იყო მოყვანილი, განსაკუთრებით იმ მიმართულებით, აზედაც მე ვთქვი ბიოფსიქოსოციალური მედელი იქ აქტიურადაა დანერგილი და ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ამაში ჩართულია კიდევ საინტერესო ისაა, რომ თვითონ პაციენტი, ანუ პაციენტი და ადამიანი უფრო სწორად პაციენტი არა ამ შემთხვევაში სწორი ტერმინი, იმიტომ რომ ის ადამიანი სანამ პაციენტი გახდება, ის აქტიურადაა ჩართული თავის ჯანმრთელობის მდგომარეობის და ჯანმრთელობის პრობლემების მოგვარებაში. ანუ ის უბრალოდ კი არ უყურებს იმას, რომ ის გახდება ავაზ და მე მას უნკუნალებენ და ის უბრალოდ მოწმიანი ამის ყველაფრის, არამედ თვითონ აქტიურად მონაწილეობს. მაგრამ ეს მონაწილეობა თავისთავად არ მოხდება თუ სახელმწიფო ამ მიმართულებით გარკვეული რეგულაციები და გარკვეული ქმედებები არ გაატარა. იგივე იმ მიმართულებით, რომ მაგალითად აი ცნობიერების ამაღლება არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც უნდა დაიწყოს ადრეული ასაკიდან. ამას ვიძახი ბოლო 7 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში, რაც კვლევები ჩავატარეთ, ამით ვიწყებთ, რომ ამით ვამთავრებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი ქცევები ჩამოყალიბდეს ადრეული ასაკიდანვე და ამას შეუწყოთ ხელი იგივე საბავშვო ბაღიდან, სკოლიდან, რასაც აი მაგალითად არსებობს ასე სპეციალური ბლუმბერგის ინდექსი, ჯანმრთელი ქვეყნების ინდექსი და ჯანმრთელ ქვეყნებში პირველ ადგილზე არის ესპანეთი და ძირითადად სწორედ ამით არის, რომ ისინი თავიდანვე ადრეული ასაკიდანვე ბავშვებს თავში უტენიან სამ რაღაცას, ესა ჯანსაღიკვება, ფიზიკური აქტივობა და სწორი ჰიგიენური ქცევები ჩამოყალიბება, მავნე ჩვევებზე უარის თქმა, ამას ასწავლიან. არსებობს ამის დანერგვა ვერანაირად ვერ მოვახციეთ იმას, რომ მე აქტიურად და უფრო მნიშვნელოვანი არის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც სხვადასხვა სამინისტროება, იგივე განათლების სამინისტროსთან ერთად უნდა ითანამშრომლოს, რომ ეს ამის დანერგვა მოხდეს ჩვენ სკოლაში და უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს ამას. ამემად მაგალითად 2014 წელს სახელმწიფომ დაიწყო ეგრეთ წოდებული პილოტური პროგრამა სკოლის ექიმის. და ეს პილოტური პროგრამა დღესაც არაა დამთავრებული და ეს საინტერესო თუ პილოტურია ჯერეთი უნდა დამთავრდეს, ხო ამის ანალიზი უნდა მოხდეს. ანუ არსებობს სკოლების გარკვეული ნაწილი, სადაც არის ექიმი, ცენაცილი ასეულს დიდი ნაწილი სადაც არ არის ეგ. ბატონ სიმონ, ეგ პრობლემა არის, აი რაღაცას იწყებს ქვეყანა, თქვათ, ახალ რეფორმას, მაგრამ შემდეგ იმას დინამიკაში ძალიან კარგი საკითხი წამოჭერით ახლა. შეფასებას არ ახორციელებს და კი ბატონო, რატომ არ ახორციელებს? რა ქვეყნის ინტერესი არ არის რეალურად? ანუ თავისი დაწყებული პროექტის შემდეგ შეფასება, იმის ანალიზი და ამ ანალიზის საფუძველზე თქვათ რაღაც დასკვნის გაკეთება თუ აი რატომ ხდება ის ხშირად? ზოგადად აი ამ ქვეყანაში უნდა შეიცვალოს ადამიანებმა უფრო მეტი პასუხისმგებლობა და უნდა აიღოს მათ მიერ გაკეთებულ ქმედებებზე. ამასთან დაკავშირებით ახლა ჩვენ ამ პირველ ჯანდაცვასაც ქონდა ამაზე საუბარი და სამინისტრომ თქვა რომ ისინი აპირებენ ჯანდაცვის სისტემის განვითარების გეგმას შემუშავებას, რომელშიც ერთ-ერთ კომპონენტად იქნება კი ბატონო, ძალიან კარგია თუ იქნება ასეთი გეგმა და ეს გეგმა სწორედ უნდა არსებობდეს, მაგრამ ეს გეგმები უნდა არსებობდეს არა მხოლოდ მოკლევადიანი, მაგალითად ერთწლიანი ხედვა, არამედ ძელვადიანი ხედვა უნდა არსებობდეს. ანუ ძელვადიან პერსპექტივაში სადმიდა მე რომ მივიდე და სამიმართულებით მინდა, რომელზედაც ყველა იქნება შეთანხმებული, რომელზედაც ყველა მთავრობის მეუხერხად იმის ახლა ჩვენი ერთ-ერთი დიდი პრობლემაა და არა მარტო საქართველოს ჯანდაცვის პრობლემაა, სხვა ქვეყნების ჯანდაცვის სისტემასაც თუ გავაანალიზებთ, ყველგან წერია ეს პრობლემა, რომ მინისტრების ან მინისტრის მოადგილეების ცვლა. რომლებიც მაინც ერთ მინისტრის მოადგილე იცვლება მეორე, რომელიც სხვა მიმართულებით მიდის, ხშირ შემთხვევაში ამას შედეგამდე ვერ მივყავართ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს კონდეს სისტემის განვითარების გრძელვადიანი ხედვა, რომელიც იქნება ეს ავალდებული, შეიცვლება თუ არ შეიცვლება, ის იმ მიმართულებით წავა და რაღაც ლოგიკურ ნაბიჯებს
გაატარებს, რომ შედეგი მივიღოთ. როდესაც ესეთი რამე არ არის და პასუხისმგებლობას არავინ არ იღებს ხო ამაზე. აი მაგალითად ახლა 2014-20 წლების ხო გეგმა რომელშიდაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო პირველადი ჯანდაცვა. ვინმე ამაზე საუბრობს დღევანდელ დღეს 2020 წელი აქვს ხო? რა შესრულდა, რა გაკეთდა, რა არ გაკეთდა, თუ ვერ გაკეთდა, რატო ვერ გაკეთდა. აი ეს ანალიზი ასად არ ხდება. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არსებობს ის, რომ თვითონ ჯანდაცვას ამინისტრებს სახელმწიფომ არ უნდა დაეზოგოს თანხა იმაზე, რაც მთლიანობაში მე ეფექტს მოუტანს მთლიანად საზოგადოებაზე, შენ გაცილებით უფრო მეტი თანხები დაგეზოგება სხვა მიმართულებით. და ამ მიმართულებით ეკონომიკას გვაქვს. რა თქმა უნდა, და ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამინისტროში არსებობდეს სწორედ ეს ანალიტიკური სამსახური, როგორ შეიძლება, რომ რამდენი წელი გავიდა ახლა რაც ეს ხელისუფლება ამასული და ერთი ანალიტიკური ანგარიშიც არ არსებობს, რო შეხვიდეთ ახლა ჯანმრთელობის სამსახურების სხვა წლებში არსებობდა თუ რაც მანამდე არ არსებობდა, ახლა თავს არასდროს არ იკლავდნენ, ეს ჩვენ ყოველთვის პრობლემაა, რომ ანალიტიკა ჩვენ აქ მაგისტრის სააკაშვილის ამბობდნენ, რომ ჩვენ ახლა დრო არ გვაქვს რაღაც კვლევები ვატარავთ და ამის საფუძველზე მე პოლიტიკაში მივმუშაოთ, რაც ძალიან დიდი სულელე იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ იგივე გრძელდება და რაც გვაქვს ტრადიცია ეს იგივე გრძელდება, იმიტომ რომ ადამიანებს უჭირს პასუხისმგებლობის აღება. და აეტყობა ჩვენი ლიბრალი, იმიტომ ჩვენც ავთხოვთ. რადგანაც ჩვენ არავინ არაფერს ავთხოვთ, ისინიც უნდა გააკეთებენ, უნდა თუ მოსთხოვ გონიათ რომ რაღაც შენი პირადი ახირება თქვა. ხო, მაგრამ ამაზე უნდა იყოს მუდმივად წეწოლა, ამაზე უნდა იყოს მუდმივად საუბარი, რომ შენ მოდი ხარ, მე გეტყვიან, რომ თქვა მაგალითად ან მოგეწონება და მე აჩენებს სხვა აიჩიე, მაგრამ ეს არაა გამოსავალი, ანუ რაღაც უნდა დაინერგოს სტანდარტები და საჯარო მმართველობაში ძალიან ბევრი რამეა შესაძლებელი და ერთ-ერთი საკითხი სწორედ ესაა, რომ რაღაც სტანდარტი უნდა არსებობდეს, რომელიც დაინერგება, ხო ცოტა წინ ხო უნდა წავიდეთ, ხო უნდა გავითადეთ, ხო უნდა ვაკეთოთ ის ერთი ადგილის ტკეპა, ხო, რომელიც მაგალითად ბევრმა წარმატებულმა ქვეყანამ გაიარა 20 და 30 და 50 წლის წინ, ხო? რაღაც ცოტა ხო აი ესტონეთის მაგალითი მოყავთ ხოლმე ყველაზე ის, იმიტომ რომ რაღაც ჩვენ და ესტონეთმა ერთად დავიწყეთ ასე თუ ისე ჯანდაცვის რეფორმა და ისინი ბევრად წინ არიან ჩვენზე და ჩვენ როგორ ჩამოვრჩებით ესტონეთს. ნუ ესტონეთი ცოტა სხვა ჯერეთი ესტონეთი არ იყო საქართველოს უფრო მცირე ხნით იყო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, მაგანაც იმოქმედა უკვე მათ, როდესაც განთავისუფლდა საბჭოთა კავშირიდან, მათ აღწევდათ ის პერიოდი, როდესაც ჰქონდათ დამოუკიდებელი ქვეყანა, ბევრი ადამიანი ცოცხალი იყო, რომელთაც აღწევდათ ის 40-იან წლებამდე, რო იყო დამოუკიდებელი ქვეყანა და ჰქონდათ თავიანთი ჯანდაცვის სისტემა, დამოუკიდებელი სოციალური ჯანდაცვის სისტემა. და თანაც ჰქონდათ უფრო იცით აი პირდაპირ წერია, აი ძალიან კარგი სიტყვებია, რომ არ ჰქონდათ მათ ეგრეთ წოდებული ურა პატრიოტიზმი და ანუ ესენი მიმართოთ კარგად ესმოდათ, რომ მარტო ძოშებით ფრიალით კი ვერ ააშენებდნენ ქვეყანას და ვაშას სახელით. არამედ კარგად ესმოდათ, რომ ეს უნდა ყოფილიყო უკვე დამოუკიდებელი ქვეყანას სჭირდება გაცილებით უფრო მეტი ფიქრი, გაცილებით უფრო მეტი კვალიფიკაცია, რომ ეს შენი დამოუკიდებლად სისტემა ააშენო და თავიდანვე კარგად ჰქონდათ წარმოდგენილი და ფიქრობდნენ ამაზე, რა მიმართულებით უნდა წაეყვანათ, როგორი სისტემა უნდა დაენერგათ, რა უნდა გაეკეთებიათ ამ მიმართულებით. ეს ძალიან კარგად ესტონეთის სოფლიო ბანკს აქვს 2010 წელს გამოსცა წარმატებული რეფორმატორი ქვეყნების შესახებ რა, ანუ აიღო ოღონდ ეს არის დაბალი და საშუალო შემოსავლიანი ქვეყნები, ააჩია მთელი სოფლიოს მასშტაბით 10 ქვეყანა და ერთ-ერთი არის სწორედ ესტონეთი. და იქ არის პირდაპირ აი ციტადა მოყვანილი ამასთან დაკავშირებით, რომ ძალიან კარგად ჰქონდათ თავიდანვე გააზრებული რომ რა უნდა გააკეთებიათ იმისთვის, რომ ჯანდაცვის სისტემა აეშენებიათ ისეთი, როგორიც მათ უნდათ. და ესტონეთის სისტემის სტრატეგიული გეგმა რა თქმა უნდა აი ერთ-ერთ რამოდენიმე იმაზე მქონდა შეხვედრაზე წლების განმავლობაში და ბოლოს აღარ მეჩვენებია, მაგრამ წლების განმავლობაში პირდაპირ ვაჩვენებდი, რომ აი როგორი არის პირველი გარეკანი ესტონეთის ჯანმრთელობის სისტემის განვითარების სტრატეგია. ჯანდაცვის სისტემა ერთ კომპონენტად მოიაზრება, ანუ ყველაფერი ეს ჰოლისტიკურად იყო აქ სხვადასხვა მიმართულებები, რომელიც შეუწყობდა მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას და უკეთესი ჯანმრთელობის მდგომარეობის მიღწევას. ეს იყო ერთმანეთთან ხარმონიული და ამაზე არსებობდა ესეთი სტრატეგიული გრძელვადიანი ხედვა და როდესაც ასეთი გეგმა არსებობს, იქიდან მე შეგიძლია შენ ძალიან ადვილად რაღაცა საშუალოვადიანი, მოკლევადიანი გეგმები, რომლებიც ამ ბიზნეს მიღწევაში შენ დაგეხმარება. ანუ ახლა იყო ჩვენთან ასეთი პოზიცია, რომ კონსენსუსს ვერ მივაღწიეთ ერთ-ერთ
მაღალი თანამდებობის პირმა, რომელიც დღესაც არის, მან თქვა, რომ ჩვენ კონსენსუსს ვერ მივაღწიეთ პირველად ჯანდაცვაში და ეს იყო ძირითადი პრობლემა და მეგონი ეს არ არის გამოსავალი, რომ კონსენსუსს ვერ მიაღწიებს, ამ კონსენსუსის მიღწევა ჯერ რამდენად იყო ამ მე ყოველ შემთხვევაში ახლა ბოლო 20 წელი არის ამ სისტემაში ვარ და ვერასოდეს ვერ დამინახე, რომ რაღაც დიდი სურვილი ყოფილიყო პირველად ჯანდაცვის განვითარებაზე რაიმე მუსიკალურ პაუზას ვაცხადებ. პაციენტის დრო საქართველოს ხმის ეთერში. პაციენტის დრო სამედიცინო სფეროში ყველაზე აქტუალური და პრობლემური თემებით. პაციენტის დრო თქვენი საუკეთესო კონსულტანტი საქართველოს ხმის ეთერში. მუსიკალური პაუზის შემდეგ ისევ შემოგიერთდით ბატონო სიმონ, მოდით კიდევ ერთხელ ვთქვათ, აი ყველაზე ისეთი კარგი პირველადი ჯანდაცვის პრაქტიკა რომ ქვეყნებშია და აი რა მაგალითები შეგვიძლია მოვიყვანოთ ამასთან დაკავშირებით. ნუ ყველა მიმართულებით ახლა ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი და რო გავაგზავნოთ ყველა მიმართულებით საუკეთესო პრაქტიკის მაგალითები იძლევა ამის ასე თქმის საშუალებას, რომ ძირითადი აქცენტი არის იგივე ოჯახის ექიმის შესაძლებლობების გაძლიერებაზე, რომ ოჯახის ექიმი უფრო უკეთესად შეასრულოს თავის ფუნქცია და ამის ერთ-ერთი მაგალითია ბოლო რაც სხვადასხვა ბრიტანეთის ჯანდაცვის სისტემას ეს წარმოუდგენია პირველადი ჯანდაცვის მომავალ საერთოდ ეგრეთ წოდებული პირველადი ჯანდაცვის ექსპერტი პირველადი ჯანდაცვის ექსპერტ ჯენერალის ასე ეძახიან ინგლისურად, ანუ ოჯახის ექიმი, რომელიც კარგად არის გარკვეული ამ საკითხებში, არა მარტო პირველადი ჯანდაცვის საკითხებში, არამედ მას შეუძლია შეწვევოს მაგალითად რამოდენიმე სპეციალისტი, სპეციალურად ანუ სახელმწიფომ აიღო ამაზე ფინანსები გამოყო ამ მიმართულებით, რომ მოხდეს ოჯახის ექიმების შესაძლებლობების გაძლიერება, რომ მათ უკეთესად მართონ პაციენტები. და მიზანია ის, რომ 90%-მდე მოხდეს ამ პირველადი ჯანდაცვის პრობლემების გადაწყვეტა, უბრალოდ პაციენტის პრობლემების გადაწყვეტა პირველადი ჯანდაცვის დონეზე. და ამ მიმართულებით ხდება ოჯახის ექიმის გაძლიერება, სპეციალურად მათ უკვე შეუძლიათ რომ მართონ ეს სისტემა ძალიან კარგად და ძალიან კარგად გარიან გარკვეული მაგალითად როდის უნდა მოახდინონ რეფერალი, ვისთან როდესაც საჭირო გადაუდებელი მომსახურება, როდის ჭირდება მას მაგალითად სპეციალისტის კონსულტაცია თუ ასე შემდეგ და მოკლედ ასრულებს იმ ფუნქციას, რაც წესით აქვს პირველად ჯანდაცვას, ესაა სისტემის მეკარიბჭის ფუნქცია. ამ მიმართულებით ძალიან კარგი რეფორმა ერთ-ერთი იყო ეს, რომელიც ბოლო პერიოდში განხორციელდა და თუ მაგალითად ლიტერატურას ნახავთ, სწორედ ეს მიაჩნიათ, როგორც თქვი, ამ პირველადი ჯანდაცვის განვითარების მომავალ ეტაპად დიდ ბრიტანეთში. ჰოლანდიაში არის ასეთი საინტერესო მოდელი, რომელიც მაგალითად ხელს უსხობს ოჯახის ექიმის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ადგილობრივ ორგანიზაციებს შორის თანამშრომლობის გაუმჯობესებას. ანუ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეს ღონისძიებები გადმოდის პირველადი ჯანდაცვის დონეზე. და პირიქით პირველადი ჯანდაცვის თანამშრომლობის საზოგადოებრივი ჯანდაცვის შეთანხმებული კოორდინირებული მუშაობით მე მაგალითად ეს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სამსახურები მუშაობენ აქტიურად სხვა მუნიციპალურ სამსახურებთან, მაგალითად მოახდინონ განსაკუთრებით პრობლემური შემთხვევებში, როდესაც მაგალითად ადამიანს აქვს სოციალური პრობლემები ან არის უსახკარო, მისი იდენტიფიცირება, მისი მიმართვა, სათანადო ფსიქოლოგიური, სოციალური, სამედიცინო დახმარების გაწევა და ამის შემდეგ მიდევნება, პაციენტის მიდევნება, ანუ მაგალითად რომ მივიდა ის ოჯახის ექიმთან, იმის მე რა გააკეთა, ასრულებს თუ არა ის, ანუ ძალიან აქტიურად მუშაობს ეს ორი სამსახური ერთმანეთთან, რომ საბოლოოდ მივიღოთ საუკეთესო შედეგი. ასევე საინტერესო არის ეგრეთ წოდებული ჯგუფები, მულტიდისციპლინარული ჯგუფები, რომლებიც ახდენენ ქრონიკული დაავადებების მართვას და ესეც სიახლე არის. მე თავად ვიყავი იტალიაში და ვნახე მსგავსი სისტემა და მართლა დახტომანებული დავჭი მაგათ გამოცდილებით, როდესაც ოჯახის ექიმი და სპეციალისტი ერთგუნდად მუშაობენ, რომ მართონ ეფექტურად ვთქვათ ქრონიკული დაავადება, მაგალითად როგორიცაა დიაბეტი.
ამ შემთხვევაში ეს ხდება ანაზღაურების ერთიანი ტარიფის შემოღებით. ანუ ოჯახის ექიმი და სპეციალისტი როგორც ერთი გუნდი ისახებებს ერთნაირ ფიქსირებულ თანხას და შემდეგ უკვე თვითონ წყვეტენ იმის შიგნით თუ ვის ფუნქციებს როგორ გაინაწილებენ და მაგალითად იქ სპეციალისტმა მითხრა პირდაპირ რომ მე ვაუბრუნები ჩემს პაციენტს რომლებიც ჩემთან მოდიან რომ თქვენ არ გჭირდებათ სპეციალისტი თქვენ შენი ოჯახის ექიმი თქვენ დაავადება ძალიან კარგად მოუვლის მაგრამ თუ რაღაც გართულებები იქნება მეც აქავა ანუ ნუ რაფთვის ნუ შეგეშინდება და ჩვენ ერთობლივად ძალიან კარგად ამ შემთხვევაში სწორედ ის мотиваცია რაზეც ჩვენ საუბრობთ რაც იწვევს ეს ჰოსპიტალური სექტორის ზეგავლენა და თქვა პაციენტების გადამისამართება ამ ჰოსპიტალურ სექტორში და სპეციალისტებთან ეს არის თავიდან არიდებული იმიტომ რომ ჩვენ არ აქვს არანაირი мотиваცია რაც ოჯახის ექიმი რაც სპეციალისტო რაღაცა რაღაცა კიდევ გაუთულდეს პირიქით ჩვენი მუშაობა ფასდება იმით თუ ამ დაავადებას ეფექტურად მართავ და შენ რადგანაც ფინანსური мотиваციაც არანაირი არ აქვს გამომართულებით ბუნებრივი ამას არ აკეთებ პირიქით შენ ცდილობ რომ შეიძლება ეფექტურად მართო და არ მოხდეს ამ პაციენტის მდგომარეობის დამძიმება ესე ძალიან საინტერესო მოდელია ზოგადად ანაზღაურების მეთოდები იცვლება სწორედ ამ მიმართულებით ანუ ძირითადი ანაზღაურების მეთოდი წლების განმავლობაში და დეკადების განმავლობაში იყო შესრულებული სამუშაოს მიხედვით ანაზღაურება რამაც გაუგებრად კი არ ძალიან მნიშვნელოვანად გაზარდა ჯანდაცვაზე ხარჯები იმიტომ რომ ახლა შენ თუ მაგალითად ხარ პროვაიდერი და იცი რომ შენი ანაზღაურება დამოკიდებულია იმაზე რაც უფრო მეტ მომსახურებას მიაწვდე ამ პაციენტს შენ უნებრივია გაქვს და მეთომეტის თუ აღარსებობს ამის მონიტორინგის ეფექტური სისტემა შენ ყველანაირი мотиваცია აქვს ცდილობას რა თქმა უნდა ცდილობა აქვს რაც არ უნდა ახლა ჰიპოკრატეს ფიძები და საუბრობ ჩვენ და ეთიკურ საკითხებზე ეს ფინანსური мотиваცია ძალიან ძლიერია თუმცა ისეთ ქვეყნებში სადაც საქართველოს სადაც ძალიან შეჭირებულია ადამიანთა ძალიან დიდი ნაწილი და მონორი ამის мотиваცია აქვს რა და ეს мотиваცია როგორ შემცირდეს ამ მიმართულებით სწორედ ეს ანაზღაურების მეთოდები იცვლება ანაზღაურების მეთოდი სწორედ ეს შესრულებული სამუშაოს მიხედვით ანაზღაურება იცვლება ანაზღაურების სხვა მეთოდებით იგივე კაპიტაციური მეთოდი ჩერეული მეთოდები ბონუსური სისტემით მაგალითად შედეგზე ორიენტირებული ანაზღაურების მეთოდებით ანუ სპეციალურად იზოლება შედეგები რომელსაც შენ გაძლევენ ინდიკატორებს რაც ოჯახის ექიმმა უნდა შეასრულო თუ შენ ასრულებ ამ ინდიკატორებს თუ შენ აქტიური ხარ იგივე მაგალითად ვაქცინაციის პროგრამებში ჩართული პრევენციულ პროგრამებში ჩართული თქვა შენ ანაზღაურება უფრო იმატებს ვიძე იმ შემთხვევაში როდესაც შენ არ სალაგეთე და თქვა კლიანად ამ შენ პაციენტებს რეფერალს ამისამართებ სპეციალისტებს და ჰოსპიტალურ სექტორში ანუ ეს мотиваცია შეამცირონ ამას ის არსებობს უკვე დღეს არის უკვე ეს ხელმისაწვდომი ამაზე ინფორმაცია არსებობს ახლა 21 საუკუნეში ძალიან ძნელია ახალი ველოსიპედის გამოგონება მithumetes იმ ჩვენზე გაცილებით უფრო წინწასული არიან ეს ქვეყნები მიმართულები და ძალიან დიდი ცოდნაა დაგროვილი რომ შენ მაგალითად ჯანდაცვის სისტემის თუ გინდა დაგეგმა იგივე პირველადი ჯანდაცვის სისტემის დაგეგმა თუ გინდა სწორად რომ ამ მიმართულებით სწორედ გადაწყვეტილებები მიიღო ამაზე ასევე ძალიან დიდი მასალა უბრალოდ საჭირო არის რომ შენ მოარგო კიდევ ერთხელ არ გამოვაკი ბატონო ხშირ შემთხვევაში არა მიზან შეწონი და მეც არ ვამხლობი რომ მაგალითად ყველაფერი ისე აიღო და გადმოიტანო მაგრამ ძალიან კარგად შეიძლება ის გარკვეული ელემენტები რაზედაც ახლა მე ვსაუბრობ მოარგო შენ სისტემას აი ბატონო სიმონ რო შევაჯამოთ ახლა დღევანდელი ჩვენი საუბარი და რაღაც დასკვნასავით რომ გავაკეთოთ ხო ნუ დასკვნა ალბათ სავით ეს იქნება რომ უფრო მეტი ძალიან პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ კიდე დაინტერესდით ამ თემით კიდევ ერთხელ და ბევრი უნდა ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ჩვენ აქტიურები არ ვიქნებით ამ მიმართულებით მე ასე მიმაჩნია არაფერი არ შეეძლო რაც უფრო მეც ვისაუბროთ რაც უფრო მეტად წამოვწევთ იმ პრობლემას და პირველად ჯანდაცვა არის მართლა მნიშვნელოვანი პრობლემა იმიტომ რომ ამაზე დამოკიდებულია ზოგადად ადამიანების ჯანმრთელობა და საზოგადოების კეთილდღეობა. რომელსაც შეიძლება ასე პირდაპირ ვხედავდეთ, მაგრამ თუ გავეცნობით საერთაშორისო გამოცდილებას ჰათუნ ან საერთაშორისო გამოცდილების გაცნობას მარტო ხო გასაგებია რომ თუ შენ გაგრძელი პირველადი ჯანდაცვა ადამიანების 80-90%
ჯანდაცვის პრობლემები უგვალდება პირველად დონეზე, პრევენციულ დონეზე. უკვე შენ აღარ გექნება იმდენი ხარჯები და შენ შეგიძლია ის თანხა, რომელიც შენ უნდა დაგეხარჯა ამ ავადმყოფი ადამიანის გონებაზე, სხვა რამეში გადაიტანო. იგივე სოციალურ საკითხებში, ეკონომიკის სტიმულირებაში, განათლებაში გადაიტანო და ქვეყანას უფრო მეტი განვითარების შანსი ექნება. მით უმეტეს ხო ჩვენ აი ქვეყანა, სადაც ძალიან წერი არის რესურსები და ყოველთვის უკვე დიდ პრობლემად იქნება. იზრდება ის ჯანდაცვის დანახარჯები, როგორც ხედავთ ყოველწლიურად, მაგრამ შედეგს ისევ შეძღებულობთ, ხო? და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ ამ მიმართულებით სწორად ჩაიდოს, სწორედ ამ პირველად ჯანდაცვის გაძლიერებაზე ჩაიდოს, მოხდეს ის საყოველთაო ცნობილი აპრობირებული სქემების გამოყენება, რომელიც რამაზეც ვისაუბრეთ და კიდევ ბევრ რამეზე ვერ მოვასწრეთ, ახლა საუბარი ძალიან ბევრი ასეთი მსგავსი სქემა არსებობს. რაც თავარია ძალიან მნიშვნელოვანია და ერთხელ კიდევ მინდა ეს საკითხი დავაფიქსირო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჯანმრთელობის სამინისტრომ შექმნას მექანიზმი, რომელიც საშუალებას მისცემს ყველა დაინტერესებულ მხარეს, რომ მონაწილეობდეს ამ პროცესში. აი მაგალითად, ერთ-ერთი მაგალითი არის ეგრეთ წოდებული პლატფორმების ჩამოყალიბება, რომელიც იქნება სავალდებულო, სადაც ყველა მხარე ამას ჩათულები იქნებიან, როგორც აკადემიური წრის წარმომადგენლები, რომლებიც თავიანთი ახალი კვლევის შედეგებს გააზიარებენ და თავის საუკეთესო პრაქტიკის მაგალითებს აჩვენებენ. ასევე იქნებიან ჩათულები ოჯახის ექიმები, ასევე ჩათულები იქნებიან მუნიციპალიტეტის სამსახურები, სამინისტრო თვითონ იქნება ჩათული, ანუ არასამთავრობო სექტორი იქნება ჩათული და ყველა ერთად რაღაც მოახდეს ამ საუკეთესო პრაქტიკის გაზიარებას. და შემდეგ ამას უნდა არსებობდეს გუნდი, რომელსაც მოახდენს ამის ანალიზს და საუკეთესო რაც იქნება ამ ანალიზის შედეგად იმის მოხდება იმის დანერგვა რეალურ ცხოვრებაში. ანუ უფრო მეტი თანამშრომლობაზე უნდა იყოს ორიენტირებული, ამას უნდა მივახციოთ. უფრო მეტ თანამშრომლობას, უფრო მეტი კომუნიკაცია ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუ გვინდა რომ უკეთესი შედეგი მივიღოთ. და რა თქმა უნდა, კიდევ დავასრულებ, მნიშვნელოვანია ისევ ამ კომუნიკაციის საფუძველზე მოხდეს ერთიანი სტრატეგიული გრძელვადიანი გეგმის ჩამოყალიბება. რომელიც ხელს შეუწყობს, რომ 1970 ხო 30 წელი მეტი გავიდა, რაც დამოუკიდებელი ხარ და ხო უნდა გქონდეს ესეთი სტრატეგიული გრძელვადიანი ხედვა, როგორ შეიძლება ქვეყანას არ გქონდეს ჯანმრთელობის სისტემის განვითარების გრძელვადიანი ხედვა. რომელიც იქნება უკვე გავიდა, ხო რაღაცა ფასეულობებს ხო უნდა მივაღწიოთ, ხო უნდა დაინერგოს ამ ქვეყანაში და ხო უნდა მივახციოთ. რომელიც იქნება სავალდებულო და რომელიც მიუხედავად იმისა, რომ შეიცვლება თუ არ შეიცვლება ეს ან თუ ხელისუფლება თუ მინისტრი თუ მინისტრის მოადგილე, ამას და მივაქვს რაღაც საუკეთესო შედეგები. დიდ მადლობას მოგახსენებთ ბატონ სიმონ მობრძანებისათვის. დღევანდელი ჩვენი ეთერი ამით სრულდება. დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. მადლობა თქვენ მოწვევისათვის, კარგად ბრძანდებოდეთ.